საქართველოს ხელისუფლება ოპოზიციის მხარდამჭერებსა და ჟურნალისტებს ძალადობისაგან ვერ იცავს. ამ განცხადებას საერთაშორისო ორგანიზაცია Amnesty International აქვეყნებს. საერთაშორისო ორგანიზაციის სპეციალურ დასკვნაში ოპოზიციისა და მედიის მიმართ ძალადობის ფაქტებია ჩამოთვლილი. დოკუმენტში მოხვდა ქართული ოცნების აქციების ჩაშლა ფიზიკური დაპირისპირებით, კარალეთისა და მერეთის ინციდენტები და გაურკვეველი მედია ჯგუფების მიერ ჟურნალისტების დევნის ფაქტები. Amnesty International ინციდენტების ამსახველ ვიდეო მასალასაც იშველიებს და საქართველოს მთავრობას მიმართავს. საერთაშორისო ორგანიზაცია ხელისუფლებას მოუწოდებს უზრუნველყოს ყველა პირის გამოხატვისა და შეკრების უფლება და დასაჯოს ძალადობრივ ფაქტებზე პასუხისგებელი პირები. Amnesty International ასევე ითხოვს ჟურნალისტებზე ძალადობისა და მათი დაშინების ფაქტების გამოძიებას, ხოლო სახელმწიფო აუდიტის სამსახურს ხისტ და შერჩევით მიდგომებში ადანაშაულებს.